აღარაფერს დააღარდაგიბალავთ და გეტყვით რომ ეს არის რადიო სიმსე ჩემობატონებო და არის 98 და 5 და ეს გადაცემა გახლავთ ჩაბანას ბაბანაკება. მოგეხსენებათ რომ ჩემობატონებო ჩვენ ეხლა გვინდა და სურვილი გაქვს რომ ჩვენთან დამეგობრდეთ ხოლმე და იყოთ დაგვიმეგობრდეთ Facebook-ზე, YouTube-ზე, ასე მეუბნებიან პროდიუსერები და არა მარტო პროდიუსერები, ხელმძღვანელები და მეც სურვილი მაქვს ძალიან რომ მყავდეს ბევრი მეგობარი, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კარგი იქნება თუ ჩვენთან იქნებით და დარჩებით ჩვენთან. და მე მინდა გითხრათ რომ დღეს ვყავს არაჩვეულებრივი და ძალიან კარგი სტუმარი, როგორც ყოველთვის თუ არა საუკეთესო. არიან ხოლმე ხანდახან ეხა ისეთი ყველა ერთნაირი არ არის, მაგრამ დღეს მართლა კარგი სტუმარი ვყავს და ძალიან პატივია ჩემთვის ჩემობატონო ამ კაცის სტუმრობა, იმიტომ რომ ეს არის რაღაცნაირად ჩვენ ერთი თაობისა ვართ. კი მართალია უფროსია ჩემზე, მაგრამ დიდი არაფერი მე გამიგია რომ სოციოლოგები ამბობენ რომ თურმე 11 წელი ყოფილა თაობა. თაობა არის 11 წელი, რომელიც რაღაცნაირად აი ერთი სლენგით ლაპარაკობს, ერთად დანაიათ აცვიათ, ну გააჩნია გემოვნებას ახლა ადამიანების რა. და ასე რომ 11 წელი და მე 64 წლის ვწები და შარშან ამაზე ვილაპარაკებთ 70 წელი შეუსრულდა პატივცემულ პაატა ბარათაშვილს ჩემობატონებო ძალიან მიხარია რომ დღეს ჩემი სტუმარია და რა გითხრათ დავიწყებთ ყველაფერს როგორც ვიწყებთ ხოლმე ბავშვობიდან მოვყვებით რა ხდება მის შესახებ გავიხსენებთ რაღაცეებს ბავშვობიდან დაწყებული მაგერ მოვალთ დღევანდელ დღემდე და ეხლა მანდ კარგად წარგიდგენთ ეხლა რეგალიები ეხლა არ ჭირდება ამ კაცს ვიცნობს ქალაქი როგორც მსახიობს როგორც კაი კაცს როგორც პიროვნებას როგორც მოქალაქეს ასე რომ ჩემო კარგი მოისიყოდეთ თუმანიშვილის თეატრის მსახიობი როა ყველამ ძალიან კარგად ვიცით ალბათ ეხლა ვინ ჩემი მსმენელია ალბათ დარწმუნებული ვარ რომ იცის და ეხლა ვინ ჩვენ არ გვისმენს ჩემი მსმენელმა იცის ეს ყველაფერი კარგად 90 წლებში იყო უზენაეს საბჭოს წევრი მე ეგეთი სტუმარი არც ყოლია ეხლა ამას დავამატებდი იმიტომ რომ თან პოლიტიკოსი ჩემობატონო ეხლა მაგაზეც მე ვილაპარაკებთ დღამს თუ არა დღეს პოლიტიკურ ნაბიჯებს დღამს თუ არა მე გავარკვევთ მაგასაც და შესავალს გავაკეთებ და მე დავალაპარაკო ეს კაცი სტუმარია ესე კი არ არის და თან 2012-16 წლებში კიდევ პარლამენტის წევრი ჩემობატონო იყო ქართული ოცნებიდან აი ეგ ზვიადის დროს თქვენ რომ ბევრი რამე შეგვეშალა ქართველებს კარგად გვახსოვს და ძალიან ბევრი რამე შეგვეშალა ამასთან დაკავშირებითაც თუ შავეთევით 40-ში ვიტყვით ჩვენ სათქმელს და მე უკვე აგერ ქართული ოცნების პარლამენტის წევრი მზადდებოდა ჩემობატონო ის პაატა გამარჯობა პაატა გამარჯობა ჩემო შემოგებრე რა მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენო მომზადებისთვის განაცვლოს ჩემი თავი დავიწყოთ ჩემო კარგო იქიდან რომ ბავშვობიდან მაინტერესებს, იმიტომ რომ კაი ოჯახიშვილი, კაი ბებიაჩემ მაიცოდა ხოლმე გაცნობა კაცის. გაიცანი ოჯახიშვილი, ესა და ეს გეტყოდა. მნიშვნელობა ჰქონდა იმისთვის რა, ოჯახიშვილი. ბებიაჩემიც ესეთი. ხო, ოჯახიშვილი გეტყოდა რა და ესე იგი, აი, დავიწყოთ, აი, ბებია ბაბუა გავიხსენე. ერთი შესწორება უნდა გითხრა რომ 73-ის გავხდი. 73 ხო ესე იგი ზურას ხრის ახარ ესე 51-იანი 53-იანი და 53-ის 1 იანვარს დავივადე უი რას ლაპარაკო 53-იანი ხარ ესე იგი შემეშალა ჩემებადო მაპატიე ხო მაგრამ კარგია ხო დაბაკელი ხო არ მომიმატებია რას თავარია და ძალიან მიხარია შენთან 9 წელია განსხვავება ჩვენში აქ ჯდომა მიხარია შენთან მართლა ძალიან მიხარია იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ რა იცი რა არის რა ხალხი როგორი ხალხი არსებობს იცი რომელთა არ სიყვარული არის დანაშაული გამიგე და ერთ-ერთი ესეთი შეხარ ჩემო საყვარელო გენაცვალე შენი ოჯახი შენი დოდოშკა შენი და საოცარი ადამიანი და დიდი მადლობა ჩემო ნუ რაც შეეხება ჩემს ნუ დავიბადე ბავშვობა 53 თბილისში რა თქმა უნდა თბილისში დავიბადე ვაკეში ქობულეთის ქუჩაზე აჰა მამა ჩემი როსტომ ბარათაშვილი დედა ჩემი ერნა ხატიაშვილი სხვათა შორის როდესაც ხვდებოდნენ ერთმანეთს ვერანაირად ვერ იმახსოვრებდა მამა ჩემი დედა ჩემის სახელს ერთი სული ქონდა რომ შეხვედრო დავიდმე რომ ეთქვა რომ გაიცანი და დედა ჩემი რო იტყოდა ერნა და იქ და მე იმაზე რა ქვია 100-ის კოლომზე დაიწერა რომ ერნა საიდან არის სადაური სახელია ეს რაღაცა ეს საერთოდ მე როგორც ვიცი გერმანული სახელია რა არის იცი ბაბუა ჩემი დედა ჩემის მამა იყო მფრინავი და სამამულო ომის დროს იყო გენერალი დივიზიის მეთაური იყო და ძირითადში დედა ჩემი და
მისი და ძმები ესენი ნუ დაყვებოდნენ ბაბუაჩემს ემაში რა ქვია სადაც კი ის მოგდეთ მუშაობდა რა იმ პერიოდში ხო და აქედან მსახურობდა უბრალოდ ხო და აქედან გამომდინარე დედაჩემი იყო რუსულენოვანი ქართული არ იცოდა ქართული ისწავლა მე მამაჩემს რო გაყვა ნუ ისე რა რა დონეზე ისწავლა იცი სტუმრები მოვიდნენ ერთხელ და ვის გინდათ ჩაი დაგასხათო აი ამ დონეზე ისწავლა ხო და მამაჩემი ნახე რა მაგარი ფოტო იპოვეს აგე პატარა ხარ ხო ეს მამაჩემთან ვარ იმაში რა ქვია ციხეში მამაჩემის გადაღებული რას ლაპარაკობ ქსანში რას მეუბნები რა ფაქტებაზეც მე თქვა ერთი ხო და მამაჩემი რო დააკავეს უკვე დედაჩემი მზდიდა და ფაქტურად ქართული არ ვიცოდი მე და ქართული ვისწავლე სკოლაში პირველ კლასში 55 სკოლაში რო შემიყვანეს სად გინდა რუსულ სკოლაში გინდა თუ ქართულშიო დედაჩემმა მკითხა და მე ვთხარი მე ქართველი ვარ ეს ყველაფერი რუსულად ვთხარი და მინდა ქართულ სკოლაში და შემიყვანეს ქართულ სკოლაში და პირველ კლასში დავეუფლე ქართულ ენას ჩემი ცოლის ისტორიას მიყვები ეგრე მგონია ჩემ რუსული იცოდა და მე ქართული რა ხო და ახლა როგორ რა ხდება იცი რომ საუკუნეა რომ აღარ მილაპარაკია რუსულად გესმის აღარ რაღაცა სიტყვები მავიწყდება ხოლმე ლაპარაკის დროს მაგრამ ახლა მოსკოვში რომ ჩავიდოდი ხოლმე და ეგრეში მე უკვე ყველაფერი აღდგენილი იყო და ბებია ბაბუა როგორ უფრო გახსოვს ბებია ბაბუა გახსოვს კი ბაბუაჩემი იყო ბაბუაჩემი მამის მხრიდან არ მახსოვს იმიტომ რომ მამაჩემი მამა გვარის გამო 37-ში და გვარია მიდახტოვებდათ გარეთ ხო დაიჭირეს და ნუ გადასახლებაში გარდაიცვალა ნახურეთ არ დაუხრეთეთ გადასახლებაში გარდაიცვალა და ბებიაჩემი ფაქტიურად ნემსით და ძაფით ზრდიდა თავის ორ შვილს მამიდაჩემს და მამაჩემს ხო და მეორე მხრიდან ბაბუა დედაჩემის მხრიდან მე 6 კლასში ვიყავი რომ ესაც გარდაიცვალა ისა და ბებიაჩემი უკვე მეორე ბებია სადღაც 91 წელი იყო როდესაც გარდაიცვალა ასე რომ ისინი ძალიან კარგად მახსოვს და ბებიაჩემი მეორე ბებია რომელიც აი რომ თქვი რომ ნემსი და ძაფით ზრდიდა მამაჩემს ის გარდაიცვალა 72-ში ის იყო ჩემთვის ყველაზე უფრო საყვარელი ადამიანი ეხლა მე და შენ სანამ აქ დავჯდებოდით ლაპარაკობდით ჩვენ პატარა ქალაქზე გახსოვს ხო და იქ არის ესეთი რამ რომ აი რომ მოინდომო ვიღაცის დაბრუნება აი იმ ქვეყნიდან ერთი დღით ვის აირჩევდით ხო ნახე ვინ დამაბრალებს იმას რომ დედა და მამა არ მიყვარდა სიგიჟემდე მაგრამ ბებიაჩემი რომ მიყვარდა ის არა ბებიაჩემი ხო და იმას მოვისურვებდი აი ეს არის ჩვენი თაობა ერთი თაობა რო ვარ ნუ ბებიების გაზრდილები ვართ მე და ბეჩემი ბაბუაც გადაასახლეს და არც მახსოვს შეუძლებელი ეგ მე მაინტერესებს მამის ამბავი აი მე ვიკითხე ეგ ამბავი სანამ შემოვიდოდით ეხლა იმაზე რომ რა ვიკითხო არ ვიკითხო ვიცი რომ აბსოლუტურად ყველა უბრალოდ და ნოდარ დუმბაჯის საბრალდებოდა დასკვნა ისე როსტომ ბარათაშვილი ნუ ყველა ქალაქმა იცის ეხა ეგ ამბავი და ესე იგი როგორ მოხდა ესე იგი ესენი იყვნენ სტუდენტები მეგობრები იყვნენ შევხვდნენ ერთმანეთს და მამაჩემმა წამო თითო ჭიქა დავლიოთ თავ ვიცი იწვევიდობდა უბედურად მამა იქ ხო ძალიან ძლიერი იყო ძალიან ძლიერი იყო მაშინ ეძახოდნენ აი ეს იმ ხალხს დამრტყმელებს ეძახოდნენ კი ბატონო იყვნენ იხდიდნენ თურმე საროჩქებს რო არ დახეულდათ ერთი საროჩქო ქონდა და იწმენდნენ და როგორც ხელით მერე გადაიხვეუდნენ ერთმანეთს გადაკოდნენ და მერე ქეიფობდნენ და ვიღაცაზე რომ მკითხე მე ვიცოდი რომ ისიც ეგო იყო კაი ბიჭი მაგრამ დანისტი იყო დანისტიო ესე იგი ის ვერ ახერხებდა ხო ნუ ის იყო სამარცხვინო უფრო აბარა რა თქმა უნდა მაგარი სირცხვილი იყო და რას ლაპარაკობ იმ პერიოდში ვიღაცას რომ მოკლავდა თელი ქალაქი აზრზე იყო ეს რა მოხდა და ჩვენ ახალგაზრდობაში კაცო ისი არა მაგათ ახალგაზრდობაში რა წავიდნენ ეგენი იმაში რა ქვია რესტორანში და იქ მოხდა ესეთი რამ იჯდნენ ერთ მხარეს ქურდები
და მეორე მხარეს იჯდნენ ყოფილი ქურდები, რომელსაც ეძახებდნენ მაშინ პრაშილაკებს. ამათ მოუვიდათ ერთმანეთში. გესმის? და ერთ-ერთი ბოთლი ნასროლი მოხდა მამაჩემი ნოდარი და კიდე ერთი კაცი იყო ესეთი მალხას ეგანოვი. კალათბურთელი იყო ისა. და მოხდა იმას თავში. და გაუხეთქა თავი. ამ ეგანოს მოხდა ერთ-ერთის ნასროლი და ესენიც ჩაერთვენ ჩხუბში. შემდეგ რო დამთავრდა ჩხუბი, გესმის? ამათმა გაიყვანეს ეს მალხას ეგანოვი, ნოდარმა და მამაჩემმა და სისხლს წმენდნენ. ამ დროს მოვიდა მილიცია იქ. და მილიციამ ნახა რომ კაცი არის მკვდარი. გესმის? კაცი არის მოკლული. და დაიწყეს ირგვლივ ძებნა, რომ ვინმე ხო არ არის აი ნაჩხუბარს რო გავდეს და რაღაცა დაინახეს რომ ორი კაცი დასისხლიანებულ კაცს უვლის და ესენი აიყვანეს და ჩაიყვანეს იქა. ესენი იყვნენ აქა კიო, ესენი იყვნენ. ამ დროს მოხდა როგორი რაღაცა, იცი, სანამდე თურმე ამ ჩხუბის დროს ერთ მოუკლია მეორე. და იმათმა მკვლელებმა და ემათმა ნუ ვინც იყო დანით არის მკვდარი ხე ისა დანით იყო მკვდარი ხო და ნუ და ჩაყარეს ფული ყველაფერი რომ ესენი გარდა მაგისა რა გამოძიება მაშინი ხო და თან ბუფეტში კი წარმოიდგინე ხა ქურდებისაც ეშინო და ამ პრაშილაკებისაც ეშინო და ესენი ახალგაზრდები რა ქვია მაგას და დაადეს ხელი და ვინც ერთადერთი მოწმე რომელიც რომელიც იყო და რომელმაც ნახა ვინ მოკლა გამიგე ეს საწოდავი იმას მამაჩემა ჩხუბის დროს დაარტყა და 6 თვე გათიშულ მდგომარეობაში იწვა იმაში რა ქვია სამოწყოფოში არ იცოდნენ მოვიდოდა თუ არა მაგაზია საბრალდებო დასწრაზე ლაპარაკი რომ ის როდის მოვა აზზე ხო ის როდის მოვა აზზე გესმის და ამასობაში ჩატარდა სასამართლოც ყველაფერი და დაიჭირეს ესენი ნოდარი და ეს და მე მამამ ბაკლონმა როსტოვმა გაანათლა ხო და მე ნუ ესე იგი ფაქტობრივად იმან აიღო თავის შეეტენეს თავიდან ბოლომდე ამას და ნოდარი გამოვიდა 6 თვეში გამოვიდა და მამაჩემა ყოლელობა ვინ ჩაიდინა ეს გაიგო 4 წლის შემდეგ ციხეში იქ ერთ-ერთი ნუ განაბი გულია ხო ჩავარდა იქა და იქ დაუახლოვდა მამაჩემს და ნუ არ გიცნობდიო და გავინახე რა ვაშკაცი ხარ და როგორი ხარ და და მოუყვა ყველაფერი აი ესე მოხდა ეს ყველაფერი და შემდეგ ნოდარმა შექმნა ეს მამაჩემის რეაბილიტაციისთვის დაწერა ეს აჰა ეს ეს შეიყავი უკვე და დაბადებული იყო იქნებოდი მე ნახევრის ვიყავი როდესაც ეს ამბავი მოხდა და ნუ პირველ კლასში ვიყავი როდესაც გამოვიდა მამაჩემი და მე და მე ნოდარი იყო ჩემი ნათლია ნოდარმა მომნათლა მე აი ეს და რა მოხელი ნაჩალნიკი იყო ბებიაჩემი იყო და ხო მამაჩემი არა ნუ მამაჩემი სანამ დაიჭერდნენ იყო სწავლობდა ფიზიკურზე ესმის და რომ გამოვიდა ახლა მე იმ პატარა ბავშვებში ვეღარ ჩავჯდები, ვეღარ დავჯდები ახლა იმ მათთან ერთად და ნუ არ ითქვა რა მე სწავლის გაგრძელებაზე და შემდეგ მუშაობდა მშენებლობაში ერთ-ერთი მისი ძმაკაცი ორადორი ძმაკაცია მამაჩემის რომელიც ცოცხალია დღეს არის თენგიზ ნათაძე და ზაურ გონაძე და ზაურ გონაძე იყო ტრესტის მმართველი და საამშენებლო ტრესტში ჯანმრთელობის სამინისტროსთან არსებული საამშენებლო ტრესტია და მასთან მუშაობდა კომბინატის დირექტორად მამაჩემი მშენებლობაში. გენდაცვალი დიდი მადლობა. ეხლა მეცოდინება ამდენი ხალხია მაინტერესებს ეს ისტორია, რომ მართლა მაინტერესებს ამდენი წლისა ვარ და მე ეხლა რა მაინტერესებს ეხლა როგორი ბავშვი იყავი ბავშვობაში? აი ბაკვარანცხი რა როგორი ბავშვი იყო როგორი ვიყავი დამჯერი სწავლობდი არც თუ სწავლა გეზარებოდა ახლა რაღაც მეოთხე კლასის ჩათვლით სწავლობდი კარგად მე აურიე მე სადღაც 12 წლის ასაკში ვიყავი როდესაც უკვე წეველი გავხდი გავიგე ხო და თურმე კიდე კარგი რომ
ესე ადრე დამიწყია სიგარეტის მოწევა, იმიტომ რომ როგორც მითხრეს, სიგარეტის მოწევაო ხელს უშლის ზრდასო. ხო და ესე იგი რო არ მომეწია რა ხელა ეგ რა უთქვია ესე იგი რა დარჩენი და იმიტომ დარჩი ესეთი პატარა დაბალი რა მე რო გეტყვი მე ესე იგი მაკაცებთან მეგობრებთან არა რაღაცა ძერწავდი ვაგე პროდუსერმა მეხა ძერწავდი ხო მე პიპიჩა ვაგე რაღაცები მითხრა ხო იცი ფარიკაობდიო იმასე ხეზე ჭერას სწავლობდიო მე ძერწავდი და რა იყო იცი გადაწყვეტილი იყო რომ უნდა ჩამებარებია ხანდაკებაზე აკადემიაში თან რა არის იცი ხატავდი მაგრამ ვერ ვიტანდი ხატვას არა და გამომდიოდა კარგად რა ტექნიკაც გქონდა ყველაფერი მაგრამ ვერ ვიტანდი ხატვას და ეხლა მოქანდაკე შენით ხატავდი არ გიბეცადილი არ დადიოდი მასა არა რომ მითხრეს რომ ჯერ ესე იგი პიონერ სასახლეში მიმიყვანეს რა ქანდაკებაზე რაღაცა და იქ უნდა დამეხატა ეს ჩუქურთმები რაღაცეები და ვერ ვიტანდი რა ხო და ახლა მოქანდაკე არ ხატავდეს ესეთი რამე არ არსებობს და ამიტომაც ნუ გადავიფიქრე და შემდეგ მოხდა ხوار დარჩა ის არა რამე ხوار აგ შემი გამოძერწილი რამე არა რაზე როგორ პასტელით აკეთებდი ხო და მე მოხდა ისეთი ამბავი რომ ნუ წავედი ხა თეატრში დავდიოდი ჩვენ რატო დავდიოდი მოზარდ მაყურებელთა თეატრში დავდიოდით ახლა ხო გახსოვს ახლა იმ პერიოდში მოზარდში რომ მივდიოდით ძირითადში სკოლიდან აბონემენტები ქონდა სულ ყველას ვიღაცა გოგო მოწონდა და ამ გოგოს ხათრით მივდიოდით იქა ვინ უყურებდა სპექტაკლს უყურებდით იმ გოგოს ესე მაგრამ მე უკვე მე-9 კლასში ვარ გესმის და მე-9-ში კი არა მე-10-ში ვარ უკვე და წავედი რუსთაველის თეატრში ნახე ჭინჭრაკა და გავგიშდი. მეც გავგიშდი, მეც ვაგივინახე. რაღაცა შემოვიდეს ხოლმე. შემდეგ, მაგრამ მე ძალიან პატარა ვიყავი და მახსოვს, აი 4-5 წლის ვიყავი. შემდეგ ნახე ხანუმა. ნუ ეროსიზე, ნუ გავგი ეროსის და რამაზისის დუეტი რო იყო, ნუ გავგი. შემდეგ წავედი იყო ესეთი სპექტაკლი სიბრძნე სიცრუე. ეს სკოლაში ლაპარაკობ, სკოლაში. ხო, მე-10 კლასში ვარ. და სიბრძნე სიცრუისა. და რატო ამბობ მე გპ-ში რა მე აი მაინტერესებს. ჯერ ესე იგი ეს არის რა, არ მithქვია ოჯახში რა მინდა რა. და ერთხელ რო წამომცდასავით, გამიგე რაღაცა და მაიცა რაშვილო რა მამაჩემ. ხო, რა თქმა უნდა. კარგი რაშვილო რა ეგ რო სახიობი რო გახდე, უნდა კონდეს ნიჭი, უნდა კონდეს ესა, უნდა კონდეს ხმა, აი ეროსი ნახე როგორი ხმა და რაღაც. და მე მივედი, ისე წინააღმდეგი არისო. რო პროფესია ეგ რა პროფესია, რა კაცის პროფესია, ეგეც იყო ხო? რა კაცის პროფესია და შემდეგ მივედი სიბრძნე სიცრუისა იყო ეს სპექტაკლი. და მშობლებს ვიცი რომ აგერ მეუნება ჩემი პროდიუსერი სულდაც საფხატვროში აკებარებია. კი, უნდოდა. მაგრამ ნუ რახან უკვე ვარი ვთქვი ამ იმაზე, ხატვაზე. უკვე მე უკვე ლაპარაკი იყო გპ-ში. გპ-ში ჩემს ჩაგიბარებია და ხო ჩაგაბარე. არა, გითხრა. რაღაც კინიგზელობაზე თუ რაღაცაზე არა. სარკინიგზო მშენებლობაზე. იქ იყო ყველაზე პატარა კონკურსი, გამიგე? და რო შევედი მე იქა, ბიჭო, მათემატიკაში უნდა ჩავაბარო და მათემატიკა უნდა ჩავაბარო და ნუ ძალიან სუსტად ვიცოდი რა მათემატიკა. და შევედი ტუალეტში შევედი და ნუ გავსკიდი მთელი ერთი კოლოფი სიგარეტი მოვწიე ტუალეტში და ველოდები როდის დაიწყება გამოსვლა აბიტურიენტების. ამ დროს თურმე მამაჩემს თავისი ვიღაცა ნაცნობი უნახია და შეუგზავნია რომ ამა და ამ ჯგუფშიო მიდიოდა ნახეო რა რას აკეთებსო და თუ უჭირსო ეგება რაღაცა დაეხმარო. კაცი შევიდა იქა მეძებს გამოვიდა ბიჭო ვერ ნახეო კაცო. ხო რო და ხედავ რომ გამოდის ხალხი გამიგე და გამოვყევი იმად და ვიღიმები. და მამაჩემა რა ქენიო და ჩავიჭერი მე რაღაცინებს. აბა ამ ხალხს ხო არ დავალახებ რომ დებილი ვარ თქო და ჩავიჭერი. და ესე იგი ჩაიჭერი თუ ხო? არ გისწავლია ესე იგი. არა. ხო და
ცოტა ხანში ბიჭო, რაც იქ მაშინ გამოცხადება იყო, ვინ არ დაესწრო და გამოაცხადეს, რომ ესა და ესე რამდენიმე ადამიანი არ დაესწრო გამოცდებს და მათ შორის ჩემი სახელი და გვარი და ამიტომაცო ფაქტიურად არ დასწრებულ ხარ, იმიტომ ვერ ჩაავარე რა. გაგიშდა მამაჩი, ეს რა გააკეთეო და მე თუ შენ ჯარში არ გაგიშვა და არ მინდა მეუთხარი ეს კეპეი არ მინდა თქო. აბა რა ჯანდაბა გინდაო? თეატრალური მინდა. რა დავაშავეო. და მე? მე ესე იგი წავედი ერთ-ერთ დავიწყე მე მომზადება. ეს არის 60 ალბათ 70 წელია. 70 წელია მე-10 70 წელი ხო უკვე 71 ჩავაბარე კი. ხო და დავიწყე მუშაობა მეთქი წარმოდგენა არ მაქვს რა არის თეატრი რა არის ეს ეწუდი რა არის ხო ერთი წელი უნდა გემუშავა მე თორე ისე სტაჟი თუ არ გიქნებოდა მე ჩავ ხო და ხო წარმოიდგინე და მასშობი რა ქვია წავედი სამუშაოდ რუსთაველის თეატრში სცენის მუშად ამ დროს დირექტორი არის სერგო ზაქარიაძე წარმოიდგინე ახლა სერგო ზაქარიაძე რო გამოივლიდა მთელი ეს დიდი არტისტები ვინც კი იყვნენ როგორ აეკრობოდონ იცი კედელს აი სკოლაში ხო გახსოვს დირექტორი რო მოდიოდა და რო აეკრობოდი აი ზუსტად იგივე სიტუაცია აი ფოტოებიც გვაქვს აგერ სერგოს ო გენიოს ხო და რას გეუბნებოდი მანამდე ვნახე სიბრძნე სიცრუისა და რაღაც ვიღაცები ვნახე ეგ და მეთქი ამაზე კარგად მე გავაკეთებ ხა ხო იცი ახლა ახალგაზრდებს ის აქვს ამბიცია აქვს იმისი რა ხო ამან ყველაზე მეტად მიბიძგა რომ ამ გზით წავსულიყავე. ხო. სამხატვრო ხელმძღვანელი სერგო ზაქარიაძეა მაგ დროს. სამხატვრო ხელმძღვანელი სერგო ზაქარიაძე. ხო ეს ბარჯანიშვილიდან ხო და წარმოიდგინე მუშაობ იქ და მაინტერესებს ეს ისა და ვეზიდები ამ იმას რა ქვია დეკორაციებს და რაღაცა და სერგო გამოიარა და იყურება აქეთკენ და მე მუშაობ მაგრა რაღაცა და მეორე დღეს სცენის მუშა იყო ჟორა დამავიწყდა რა გვარი იყო და ისა რა ქვია ის გიბარებსო სერგო ზაქარიაძე გიბარებსო აუ მეთქი რაღაცა არ მოეწონა ჩემი მეთქი რაღაცა ან მუშაობა ან რამე სიზარმაცია რაღაცა ხო არ შემატყო თქო გაიგე და ალბათ მაგდებდნენ თქო ალბათ გაიგე და ბიჭო ატუზული შევედი დავაკაკუნე კარებს და მობზანდითო და გავაღე კარი და ხედავ სერგო მიყურებს და მოდი შვილო მივედი აქ ისა რა ქვია რა გვარი ხარ მეთქი პაატა ბარათაშვილი აქ რატო ხარო რატო მუშაობ აქ მსახიობობა გინდაო და დიახ თქო მეოთხარი ძალიან კარგიო შვილო მაშინო მეო გავაკეთებ ესეთ რამესო აქ გვაქო ჩვენ რაღაცა სპექტაკლებიო სადაც უმნიშვნელო პატარა როლები არისო და იქო დავაკავებიებ შენ თავსო ბიჭო მომეშო გესმის შენ ბიჭო ვინმე ლაპარაკება სოფლიო დონის ბიჭო სოფლიო დონის ვარსკვლავიც არ მოვიდგინე მოგეშვაგი არა გაგიკიდე გაგიხარ და წავედი ერთ-ერთ მსახიობთან წავედი ერთად ეს რა პერიოდია აი ისეთი არის აი ხანუმა კი ხანუმა მიდის რეპერტუარი რა ეებია გახსოვს ესა რა ქვია ანტიგონე სერგო თამაშობს ზინა და ფედრა და რა ეს ისინი არის ხო და წარმოიდგინე დავიწყე მეთქი მომემზადებით ხო და ერთ-ერთ ვარჯანიშვილის თეატრის მსახიობთან და ვარჯანიშვილის არა, მაშინ რუსთავის თეატრში იყო ის მსახიობი. მაშინ რუსთავში იყო დახევარი მარჯანიშვილი. ხო და ესა იქ იმასთან მივედი რომ ის ამზადებდა ბავშვებს და ვიცი არის გიუბერიკაშვილის მეზობელი. ხო და მივედი მაგასთან და მაგარი კაცი და მაგარი არტისტი იყო რა. და მეორე დღეს ის მეუბნება რომ არა. ისო სიხარულიძე რატო მე არა მე მაგრამ მიყვარდა. უნიჭიერესი არტისტი. ხო, უნიჭიერესი მსახიობი. ეგეთი მონაცემის მქონე არტისტი მე აი პროსტა არ მინდა. ძალიან მაგარი. რა გიყო შვილო? არანაირი ნიჭი არა გაქვს. აუ, ესე იგი ჩავარდი. წადი ნახე რამე სხვა ესო რა. ბიჭო და ანუ ახლა ბებიაჩები ხო კერავდა და ბებიაჩების ხო, მაგრა. ხო და ბებიაჩების უახლოესი თან მეგობრები, თან კლიენტები იყვნენ
ვერა წიგნაძე, ლილი გეგელია, მედიკო ჩახავა. და დაბოღმილი ვზივარ და მედიკო მოვიდა ჩახავა და ბებია ჩემი ხარჩე ეუბნება მედიკოს რომ ესეო ხო და მედიკომ დამიზახა მოდი შულო აქო პატა მოდი აქო ვისთან ემზადებოდიო ხო და გიზო სიხარულიძესთან მოდი ხვალ ჩემთან მოდიო კარგი თქო მეუთხარი და მივედი და რაღაცა წავიკითხე რაღაცა იმას ქენი გესმის მე მგონია რა იცი რომ ესე იგი ეროსის იმიტაციას ვაკეთებდი ხანუადან და ეს არის ხელოვნება მეგონა გაიგე წარმოიდგინე ამ დონეზეო რა არა შენ გასწავლო ნახა ხო არა იქ რატო აბარე ეს ხო ნუ გასაგებია და ხარაბის კი აი და მომცა რაღაცა ნაწყოთი და აბა ხვალისთვისო იქნებ მოამზადო და მივედი რაღაცა მოამზადე რაღაცა და რაღაც ჩემებურო ოღონდ შენ როგორც გძნო ისე ბარათაშვილი მithodi რა ხო წავუკეთე და რეკავს მე ჩვენთან რომ მშვენიერი მონაცემები აქვს ამბიცო და ჩააბაროსო მე თემურის გავაცნოფო და თემური გამაცნო ჩხეიძე და თემური გამაგებინა რა არის საერთოდ წარმოიდგინე სამსახიობო ხელოვნება გამაგებინა რა არის ეჭუდი რომლის წარმოდგენა აქვს სასწაული ხო და ესე იყოს ჩაობარე და ჩააბარე ვინ იყო პედაგოგი და ვაბარებ ახლა და თემური მეუბნება შენ აზზე არა ხარო რამხელა ვინმესთან აბარებ და ვისთან თქო და მიშა თუმანიშვილი იქნება მიშა იყო თავიდანვე ხო ეს ის ჯგუფია ზია ერთად ხო ზია არაბული ის არა ქვია რეზო იმნაშვილი წონებული ზაზა ნუგზარ ბაგრატიონი უკვე დამთავრებული აქვს სამსახიობო და უკვე აბარებს იმაში რა ქვია გადავიდა იმაში რა ქვია სარეისოროზე და აი ფაქტურად თქვენი იმით ბადრი კაკაბაძე დარეჯან ჯოჯუა ნურმან ჯინორია აი ესენი რა მე ნუ ზურა იყო ყიფშიძე ზურა გააგდეს ხო და რატო გააგდეს არ ვიცი ხო და მე ჩვენთან დაჯდა მე ჩვენთან მოყვა მაგი რატო გააგდეს ხო მე ერთხელ კი არ გააგდეს უაგდებდით მაგრამ ორჯერ მე ნასვამი მოვიდა და ეთერი მუშირის მოგლეთ ერთი ამბავი აუტეხა და გააგდეს და მე წავიდა მოსკოვში მე წავიდა გერასიმოვით იყო აგერ ლაპარაკო ხო კი ხო და ესე ხოდა შემობატონ და ესე ისო დაამთავრე და მე იწყება უკვე ამ თეატრს მე მოხდა როგორი რაღაცა 75-ში დაამთავრე 75-ში დავამთავრე აჰა 15-ში დაამთავრე ჯერ არ იყო უკვე ლაპარაკი ამ სახელოსნო ერქვა გახსოვს ეხლა გეტყვი ესე არ თქვა თეატრალური სახელოსნო კი ეხლა გეტყვი როგორ იყო ესე იგი დაიდგა ახალგაზრდა გვარდიის სახელით აი ესეთი სპექტაკლი და ნუ მიშამ დადგა ეს სპექტაკლი, ნუ ეს იცი რა არის მოამზადეს ქეთი დოლიძემ, ნანა კვასხვაძემ და ამათმა გესმის ზაფხულში. მაგრამ და მე აჩვენეს მიშას. ეს ხო არ არის, აბა ნახე. მან გამბავი ხო არ არის? არა, ეს ცილინდრია. აჰა, ეს ცილინდრია. ხო და აჩვენეს ბატონ მიშას და მიშამ მოკიდა ხელი ამ სპექტაკლს და უკვე კი არ გადააკეთა ფაქტურად აწყო ხელახლა და გააკეთა როგორი რაღაცა იცი რომ ერთ-ერთ სცენაში ვღერივართ ყველანი საბჭოთა კავშირის ჰიმს აღზდე კლორვითა და აღდასმულო და რა მაგრამ აი რაში იყო ბიჭო გენიოსი იყო რა ისეთ ადგილას ჩასვა ეს და ისეთი ის მისცა რა ქვია ძარღვი რომ ამაზე ტაში იყო ყველა სპექტაკლში შენ წარმოდგენილი გაქვს ხო და ნუ მოკლედ ქეთი დოლიძე გავარდა იმაში რა ქვია როგორღაც მოხდა შევარდნაძესთან და რომ შევარდნაძე რომ მოსულიყო სპექტაკლზე და მოვიდა და შევარდნა მამათი აბა დაშლა არ შეიძლება ხო და ნუ შევარდნაძე რახან მოვიდა მაშინ მოვიდა რეზო ჩხეიძეც კინოსტუდიისისა და რეზო ჩხეიძე მუთხრა შევარდნაძეს მაშინ იქრო მინდაო რომ ესე იგი კინო მსახიობებიო სულ რო ტრენაში იყვნენო
გაიხსნას როგორც მოსკოვში არის კინომსახიობთა თეატრიო. კი ბატონო. ხო და გაიხდა მიშამ თეატრი არ მინდაო, მე მინდა ეს იყოს სახელოსნო. აჰა. დაერქვა ამას სახელოსნო. ეხა სახელოსნოს მეძახიდა. სულ მეუბნები რა სახელოსნო. მე ვთხარი ბიჭო, მე ძველი ვარ რა მეთქი, ეხა რა გავაკეთო. ეხა ვერ მეძახი პლეხანოვს, აღმაშენებელს. ეხა აღმაშენებელი რომის შემდია პლეხანოვს ახლა. გასაგებია, მაგრამ პლეხანოვ. ხო. თავისუფლების მოედანი რეიტის მოედანი, ხო, ძველი რაღაცა. მე მეძახო გოლოვისკი. გოლოვისკზე მოდიოდი. ერევნის მოედანს ეძახოდა მე მეჩემი. კი ბატონო, კიდე რა ვქნათ ახლა რა დავაშავეთ. რა ვქნათ. ისე არ იყო. შეგმეკითხეთ თუ გინდა. სადღაც რომ მიდივარ და რომელი ქუჩაა და აი ესა ადრე რა ერქვა. ხო, აბა ეხლა არ ვიცი. კი, აბა. ესეთი ის და შემდეგ ახლა მიშამ რომ მოხსეს ჩვენ ეს შენობა, ყველაფერი და ჩვენი ხელით მუშაობდით, ჩვენვე ვაკრავდით ყველაფერს, აი ამ კედლებს ჩვენვე ვღებავდით რაღაცა და შემდეგ აი ესე გაიხსნა ეს მაგარი თეატრი დღესაც აგერ მოვიდა უკვე მიშა თუმანიშვილის თვითონ მიშასთან ერთი აი დაკავშირებით აი ახლა ისეთია ცოტა ბანალურია ეს კითხვა ახლა მართალი გითხრა რა მოგცა მიშა თუმანიშვილი მე მახსოვს ეს კაცი ახლა და შენ როგორ ახლოს იყავი ახლა და სულ სხვა ურთიერთობები ქონდა თქვენ ახლა საქმე ბიჭო აი რაღაცა სხვა ამბავი მოდიოდა რა მაგან სკოლა ჩამოვა. არა, ნუ გენიოსი ჩვეულები. სკოლა ჩამოვა. ვიტყვი რეჟისორის და პედაგოგის ერთად ეგეთი. მე არ გადავყრილ ვარ. მე სულელი ვეუბნები. სოფლიოში ვლაპარაკო. ახლა მეორე თუ მესამე კურსზე ვარ და ბატონო მიშა თქო მე ვთხარი. აი ამ სკოლას რომ ეს სკოლას რო აყალიბებ და რო ასწავლი თქო. რატო ასწავლი? არ ჯობია რომ მარტო შენ კონდეს თქო. მარტო შენ ისწავლე თქო. აუთხდა სიცილი გაიგე მე რო გასწავლითო ამ დროს მე ვსწავლობო გამიგე აი ეგეთი რაღაცა კი აბა რა ისწავლიდა კი მაგი ყველაფერი დასწავლო არა ნუ საოცრება იყო ესე რას ლაპარაკობ ახლა იცი რა უცებ არაფრისგან ისეთ რაღაცას შექმნიდა გამიგე რომ პირველი როლი რომელი იყო შენი შემოგარგო ჩემი პირველი როლი ცოტნე ნაკაშიძემ დადგა ისეთი მე ვამბობ სპექტაკლს უკვე არსებულ სპექტაკლს დადგა მსხვერპლი იყო ესეთი იმის მიხედვით კლდიაშვილის მიხედვით და იქ თამაშობდი სარდიონი იყო ესეთი როლი რომელიც ძალიან ისე არ გამომივიდა შემდეგ შემდეგი როლი იყო კარებს აჯახუნებენ. აი იქ ნუგზარმა დადგა ეგ სპექტაკლი და ჟორჟს თამაშობდი შეყვარებულს სასიძოს. ეს იმაში უკვე სახელოსნოში. სახელოსნოში მე გადმოვიტანეთ. გადმოვიტანეთ, იმიტომ რომ მახსოვს. ხო, ამას თამაშობდი ექსცენტრიული როლი იყო. კი ბატონო. და ასევე გადმოვიტანეთ თეატრიდან სახელოსნოში სისხლიანი ქორწილი. იქ თამაშობდი სასიძოს. გარსიალორკა, კი ბატონო, კი. იქ თამაშობდი სასიძოს. აი იმ სპექტაკლებზე მაშინ უკვე მე ახლა დღევანდელი გადმოსახედით ახლა კი ვიცი, მაგრამ მაშინ უკვე მეგონა რომ უკვე კარგად შევასრულე ის როლი. ხო. ნუ მე მოდის და მოდის ახლა მე ეხლა ლაპარაკობდით რომ შემოდიოდი ახლა შენი ის როლი პატარა ქალაქში არ ვიცი, ნუ აი რა ეგეთ ხალხი ნანახი მყავს მეთქი ქუთაისში აი რომ აი გვერდულად რო გადიხარ კარიბში აი ეგ არის ნუ საოცრება რა ხო აგერ არა ახალგაზრდა ხარ შეხედე ეხლა გამოგვიქეთ მანდამაინც რა ვიჯო რა ხო და იქ მითხრა ბატონო აგე გოგა პიპიჩა რა ხო პიპიჩა იგე ეს არის 80 ალბათ 2 თან რაში ეს საქმეა აი მაინდამაინც ეს არის გადაღებული სადაც ყველაზე ცუდად თამაშობ იმიტომ რომ მოვიდა ტელევიზია და მე მიულობდი და მივაყარე და მიშამ მითხრა ბიჭო სად გეჩქარებოდაო და მაინდამაინც ეს დარჩა რა ეს ჩანაწერი ხო ეგ არის არა ხო და აი ამ შენ რო თქვი იმ გავლაზე ეგ როგორ დაიბადა იცი რომ ხო როგორ მიშამ მიყოლე თუ შეიძლება არა მე ხო გავდივარ ხო ასაცმელი ყველაფერი ჩემით მოვიგონე აი ეს ფაფახია ეს ისა ხო რაღაც შარვარ პიჯაკი ხო ეს გალიფე და ჩეკმა და პიჯაკი ხო და ეს მოვიგონე ჩემით და რო გავდიოდი და მიშა მეუბნება
წარმოიდგინეო რომ ამ კაცს გონიაო რომ ესე იგი ჩოხა ახალუხი აცვიაო რა და ძალიან განიცდის რომ ჩოხა ახალუხის პერიოდი აღარ არისო და აი წარმოიდგინე და აი ამან დაბადა მე ის გვერდულად გასვლა თან სიმაღლე გიწყობდა ის დაბალი არის გესმის და ფოფოხი გახურავს და ფოფოხი მახურავს და ეხლა ჩოხა ახალუხიანი კაცი თავს არ დახრიდა პირიქით აი ეს მუხლებს ხო აი გვერდულა გენიალური იყო რა ეს და ეს აბას აკეთებდი სულ რაღაც 3-ჯერ თუ 4-ჯერ რაღაც ამ სპექტაკლის გამალობა თუ 2-ჯერ ხო მაგრამ აი თან ისე რეცკა ბაგარი იყო რა ისე ზეკ სხვათა შორის ზეკ ლუგზარ ბაკრატიონმა ცხონებულმა დადგა ბოლო სპექტაკლი რომელიც დადგა ის არის გურამ დოჩარაშვილის მიხედვით არის ფრინავი ხულიკი ქართულა და თუ მოხვალ კარგსისა უი გეძაცვალო შევითავი ეს იგი ზეგ პარასკევს აუ ბიჭო დახალ მაგას დატოვე ბიჭო ბავში პირველად მივყავს ავაზაში ფეხბურთზე პირველად მივყავს თუ მოვასწარი გაიგე იმიტომ რომ 5-ის ნახევარზეა თამაში თუ რაღაცა და თუ 8-ია ხო 8-ია კათოლიციზმული აუცილებლად მოვასწრე და მოვალ ბოლოს შემდეგ ხო როდესაც იქნება უეჭველი დაკავშირებით მაგასთან დაკავშირებით ეხლა აი რომელ მსახიობებთან ქონდა აი ეხლა ის ბიჭები ეხლა ჩვენ დავასახელეთ კიდე ვინ იყვნენ შენ ჯგუფში ვინ იყვნენ ჩემ ჯგუფში იყო მურმან ჯინორია იყო ზაზა მიქაშავიძე რეზო იმნაიშვილი აი ვანო იანტებელიძე რომელიც ეხლა მაგალითად ვანიჩკა რომელიც იმაში არის ვანიჩკასთან ერთად იყო ზურა თელავა მე ორივენი იქ წავიდნენ რა ქვია თელავში კი ბატონო თელავში წავიდნენ სტაკანი ამბავი ვანო იანტებელიძეზე გამახსენდა სტაკნის მეგობრები ყავდა ღვინო რამე კიკა კი მე მაგალითად შეძბასთან მეგობრობდი სტაკანში ნუკრისთან მაგას ვენაცვალე მე ხო ყავს კარგად მოვიკითხოთ აქედან რა შენ გენაცვალე ნუკრი მე შენ გენაცვალე მე არ დამვიწყები ხარ ერთი რაღაცა ნახევარი წლის განმავლობაში ხშირად ვხვდებოდით ხოლმე ერთმანეს და კარგახანი არ მე ხო არის ხო ჯანკერად არის ბედნიერად ბედაცო თქვენ დიდი სხვაობა გაქვს ერთი ორი ხარ დედმამიშვილი ორი ყავდა და მე მამაჩემის პირველი ცოლიდან რომელიც გარდაიცვალა ხო ის მოსკოვში ცხოვრობდა მე დედამისთან ერთად წავიდა იქ და აქეთ ეს ძმები აქ ჩვენა ვართ და ის წავიდა არქიტექტორი იყო მე როგორ ის არქიტექტორი იყო რა არის ხო ნუკრი არქიტექტორი ვენაცვალე მაგას რა მოგიკითხავთ ნუკრი კიდევ ერთხელ შემოგევლოთ შემითავი მე გავაგზავნოთ სტახნის მიჯახურება კიდე შეგვიძლია ხანდახან ახლა ნაკლებად სტახნის მიჯახურებაში ერთად ვიყავით ხოლმე ბიჭო ნუგზარი ცხონებული ზაზა მიქაშავიძე თაზო თოლორაია კი ბატონო ობა მაგას უყარ და გაუგდებლად სტახანი გაუგდებლად მე იმაში თაზო მუშაობდა კი არა ცხოვრობდა იმაში მე-6 კვარტალში ვაჟაზე და ავდიოდით ხოლმე იქა მაგასთან და კი ბატონო წიბეთან ხდებოდა ხოლმე ერთი პერიოდი 90-იან წლებში იდგა ხოლმე გარე საფახმელიო თაზო საფახმელიო სიტუაციას კრიბავდა დვიჟენიას ეძახდნენ მაგას დვიჟენიაში იყო ხო და ისა რა მაინტერესებს კიდე სიმღერასაც დაკავშირებით მითხარი ეს მიმღერეში წამოგვიდექით როგორ არის ეგ ამბავი მიმღერო და ოჯახში ვიდმე და რაღაცა მე ხო მე და სიმღერა ეს არის რა იცი და როგორ გამღერეს გაფიცებ ბიჭო ჩემი სულ მაგას ვშაყირობ ხოლმე რა მე მგონი აყვანილი ვარ თქო რა იმიტომ რომ ერთმა ბებიამ დაამთავრა კონსერვატორია მე დირიჟორი ვიყავდა მამა მეორე რა ჩემს მეგონია მეორე ბებია გალობდა ეკლესიაში ხო მამა ჩემი მღეროდა დედა ჩემი მღეროდა ჩემი ძმა მღერის თან ძალიან კარგად მღერის და ცოლი მღერის ერთი შვილი არის ოპერის მომღერალი უფროსი მეორე ძალიან მაგრამ ღერის გესმის ძაღლი ყავს ერთი პატარა და ისიც ღერის ხო აბა ბიჭო და მესმენა არა მაქვს კატარო ყავდეს ისიც იმღერებს დაჟე მესმენა არა მაქვს და მეთქე 100%-იანი აყვანილი ვარ თქო ხო და ჩემ გოგოს დაურეკეს რომ აი ესე ოჯახებიო და რაღაცა და რაღაც თუ მოხვალთო ეს მიმღერეშიო მოვალთო ხო და მანამდე არ მღეროდი შენ ეხა მანდა მაინც მე არა რას მღეროდი არც იქ მიმღერია კაცო ხო არც იქ არ მიმღერია ნუ თელი ოჯახი ხო და გითხრა
და ჩემმა ცოლმა გაიკეთა ოპერაცია იმაზე რა ქვია ჯირყვალი რო არის რაღაცა და ნუ ეთყობა სახმოს სიმები ცოტა დაუზიანეს და ეხლა შვედიურად მღერის, მაგრამ ამბობს რომ უკვე აღარ შემიძლია, იმიტომ რომ ისა მოთხოვნილება აქვს თავის მიმართ ძალიან ისეთი რა. ხო და იქნებაო მოხვიდეთ და იმღეროთო ოჯახებს ვიწვევოთო. ხო და მე და ჩემი დამოვალთო და დედაო აღარ მღერისო, იმიტომ რომ ამ ოპერაციის შედგება ბატონი პაატაო და ბატონი ჩემაშულმა იყო და კი ბატონო. გამიდა რაღაცა პერიოდი და მამაო იმღერეში უნდა წამოხვიდეო და რამიდა იქა თქო მე უთხარი და შენც უნდა იმასაკნაო რა. შენ ხო არ გაგიჟდი თქო და მე მომატყუა მაიმუნმა. გამიგერო რო არ მიხვიდეო დაგვაჯარიმებენო და ასე აუ მეთქი ბიჭო ახლა ნუ კარგი და ახლა მე ახლა შვილის თხოვნა ხო იცი აბარა ხო რა თქო ხო და შენო მე და დედიკომო შეგირჩიეთო რა უნდა გააკეთო და გოგოები მამისთვის და სხვა ამბავია ვიდრე შეგირჩიეთო რა და რა შემირჩიეთ მე უთხარი და აი ესეო იტალიური სიმღერა არის პაროლე და იქ არის იქ როგორ არის იცი ქალი მღერის და კაცი მოდის გესმის რომელიც აი სიყვარულს უხსნის და ელაპარაკება გაიგე იმაში პაუზებში და ეს ქალი მღერის გამიგე და ეს უნდა იმასაკნაო რა ქვია გააკეთო რა მე უთხარი იტალიური არ ვიცი კაცო რა არაფერიო მე გასწავლიო გამეცადინებო რაღაცო რა ნუ შეგახვიეს რა ხო და თან რთულია იცი ბიჭო აი ძალიან რთულია ენა რომელიც არიცი და იქ ტექსტის სწავლა არის ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან რთულია ნუ ასე თუ ისე ვისწავლე მოკლედ ეს რამან როა შევეხო ხარ შემიძლია ზვიაც მინდა შევეხო და იმ პერიოდს მინდა შევეხო ჩემო კარგო რომ აი 90-91 წლებში ხა შენ როგორ მოხვდი ხა აი ხო აი როგორ მოხვდი აი რა როგორ თან ახალგაზრდა კაცი პრინციპში მე ვიყავი მაგ პერიოდში 28 წლის 30 ხო აი ესე იყავი ახალგაზრდა იყავ მერაბი იყო დედა ჩემის მხრიდან ჩემი ნათესავი დედის დედა ბებია ჩემი იყო კოსტავას ხალე უირას ლაპარაკ გრიშა კოსტავა და მედიას ქმარი ხო გრიშა კოსტავა და ბებია ჩემი მაგარი კაცი ურა კაცი ეგენი ხო ბიძა ბიძაშვილები არის გრიშა კოსტავა და ვერა კოსტავა კი ბიძა იყო ხო და მე ისა რა ქვია გრიშას მამა და ბებია ჩემის მამა იყვნენ ძმები გამიგეთ და ზვიადი იყო მამის მხრიდან მამაჩემის ბიძის ნათესავი ძიკი თოფურიძე იყო ესეთი ცნობილი ვენეროლოგი იყო ქალაქში გამიგე და აი აქედან რა ურთიერთობა გქონდათ ესე მისვლა მოსვლით რაღაცა ოჯახებს იცი როგორ ნუ აი ისე რა მაგრამ განსაკუთრებით უკვე იმაში რა ქვია რომ აი რო იწყებოდა ეროვნული მოძრაობა და თან ახლა ზვიადი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა აი გვარს გამიგე და რო მე მაშინ გავაკეთე ესა შევარდნაძის ის გავაკეთე რა ქვია პაროდია ხო და რო ნახა და წამომიყვანა რგვალმაგიდეში რა ეგრე და გისვა შევარდნაძე უნდა იყო პოლიტიკაში ხო დამსვა რგვალმაგიდეში და ნუ იქიდან მე ისედაც კი ვიცნობდი გესმის მანამდე 9 აპრილი რომ მოხდა გამიგე მე ჩვენ მაშინ წავედით იმაში რა ქვია ინგლისში ვიყავით და თუ კი რამე ეწერა 9 აპრილთან დაკავშირებით მე მთელი გაზეთები იქ ვთხოვე ჩემი მეგობარი იყო BBC-ში მუშაობდა საიმონი ერთ კაი ბიჭი ხო და საიმონს თხოვე თუ კი რაღაცა არის თქო რომ ყველაფერი მომეცი თქო რა და მთელი ეს გაზეთები სადაც კი რამე ეწერა 9 აპრილზე ჩამოვიტანე და მოუტანე ზვიადს რა და ნუ ფაქტიურად ჩავერთე რა აი ამ ემაში და ურთიერთობა გქონდა ისეთი კი კაცო კი ხო და მაშინ პრინციპში ხარ რო გითხრა რომ კითხო როგორ თავსდებოდა შემოქმედება და მაშინ შემოქმედება სად იყო გაჩერებული იყო ყველაფერი გაჩერებული იყო ხო და დამიძახებდა
ერთი ის ნაძირალა გამიკეთე გენაცვლი. და ზვიათსაც აკეთებდი და ხო ესე გააკო პაროდისტი და როგორ ამოდა როგორ გამიდე იცი ერთი ის ნაძირალა გამიკეთე გენაცვლი. ხო და მაგარი მაგარიაც ოში მაგარი ხალხი ვახსენეთ ძალიან დიდები და მე როესაც ესე იგი უკვე ჩამოყალიბდა სია და ნუ ზიადმა შემიყვანა უკვე იქა და ბოლომდე მაგასთან ვიყავი მე იცი რა მე მოხდა ეს უბედურება მაგაზე ლაპარაკიც არ მინდა სერიოზული შეცდომები აქვს გაშვებული ძალიან დიდი მე даже არ ვთვლიდი ეგრე აი მაშინ ჯერ კიდე არ ვთვლიდი მადლობა ღმერთს რომ მე არ ჩაურეულ ვარ ეგ როგორ მოხდა ეხლა არ ვიცი ისევ და ისევ ჩემწოს უმადლი თორე შეიძლება და მეც მომეკიდებია რაღაც ავტომატურად მაგრამ ისე მოხდა რომ არავისთვის თopli არ მიმიშვენია ამას გადავრჩი რა თან ეხლა მაშინ ხო ჩვენ ისინი ვიყავით ახალი მოსულები ვიყავით ზვიადი რო ლაპარაკობდა რომ ის ბუში მებრძვის ამაშობა ხო და ეხლა ჩემთვის გონებაში კი ვფიქრობდი კარგი რა ზვიად რა ახლა ვია ბუში გებრძვის და რაღაც არა ბიჭო ადახარ და ზუსტად იგივე სიტუაციაა დღეს დღეს ზუსტად იგივე ძალები ებრძვიან საქართველოსაც რაც მაშინ ჩვენ რომ მაშინ შეცდომები არ დაგვეშვა ეხლა წინი სად მიხდებოდით იცი რას ამბობ და თან და ამბობდა მაგას ის კაცი ხო და ნუ მოკლედ ამბობდა მაგრამ ვინ მოусმინა ბიჭო აი ახლა რა ისინი ვინ ისმენს ეხლა ისმენს კი არა რემს იძახიან გაჩენილი ამ ხელა გამოცდილები ეხლა საერთოდ გათახსინდა საერთოდ სუბლიზარი გაწყდა ელიზვარი გაქრა ესეთი არაფერი არ მინახია ეხლა რა ხდება საშინელება ეხლა აი პირდაპირ ერთი დარჩათ რომ ტიტულები გამოვიდნენ ქუჩაში ტიტულებმა რო იარონ რა მეტი ეხლა არაფერი არ დარჩენია მე რომ გითხო აუბედურება რა გითხრა მაგის ლაპარაკი მაგას არ მინდა მე ჩავედი მე უკვე ჩავდიოდი იცი რაშია საქმე მე არ შემიძლია ბიჭო მე რო შენთან ვარ და შენი მეგობარი რო ვარ შენ შეიძლება შეცდომა დაუშვა მაგრამ მაინც მე შენ გვერდზე ვიქნები იმიტომ რომ მე არ შემიძლია მეგობარი რა არის აბა რა არის აბა ვინ არის შეუცდომელი ვინმე არის ხო და მე და ზვიადი ხო ძალიან დავმეკობრდით გამიგე ამ ამბებმა ძალიან იმასახნა და უკვე გროზნოში რო იყო მე სულ ჩავდიოდი და ერთი რაღაცა უნდა გითხრა რა 26 მაისია საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ძველი სტილით დამოუკიდებლობის დღე ხო და იმიტომ რომ ნამდვილ დამოუკიდებლობის დღეს მე მაინც ვეძახი 9 აპრილს როდესაც გამოაცხადა ღმერთმა არქნას და საქართველოს კიდე რომ ვიღაცამ დაიპყროს და მე გათავისუფლდეს რომელიღაცა დღეს მე ის დღე იქნება ის დამოუკიდებლობის დღე იმიტომ რომ ესენი უკვე წასულია მაგრამ მე ჩავედი 26 მაისს ჩავედი და აფხაზეთში ომი როდის დაიწყო 14 აგვისტოს ესე იგი 2 თვე ნახევრით ადრე ჩავედი ზვიადთან მე და ჩემი ცოლი ჩავედით მეთქე წავიდეთ მიულოცოთ ზვიადს რაღაც და წამომყვა ჩემი ცოლი ჩავედით იქა და წარმოიდგინე ზვიადი მეუბნება რომ ხალბატონმა მანანამ გამოიტანა რაღაცეები რაღაც თბილეული და ქალები დავტოვოთ იჭორაონო და მოდი ვაკ წავედი გამიყვანა სხვა ოთახში ვიღაცამ ჩამოუტანა სტენოგრამა მოსკოვიდან სადაც 3 ადამიანი ლაპარაკობს ელცინი შევარდნაძე და არციმბა სადაც ელცინი ამბობს ეუბნება რა უნდა გააკეთონ უნდა შევიდეს ქართული ჯარები აფხაზეთში ვითომ და დაიცვას რკინიგზის მაგისტრალი რასაც უნდა მოყვეს შეიარაღებული კონფლიქტი გამიგე ნუ მოკლედ ეს კაი ხნის კაი გრძელი ლაპარაკია მაგრამ ძირითადად გაასაგებია რა თუ დაწუნებული ვარ და შევარდნაძე ესა ბოლოს ელცინი ამბობს ნუ დაგავარილის сейчас пожмите друг другу руки ხელი ჩამოვართეთ ერთმანეთს то ვინმეს თუ კიდე არ ჯერა. ისიც შამპანსკაია. რუსელარები წინასწარ იწერება, ვისაც კიდე დაჟერა. დაწერილია წინასწარ გაწერილია. რა თქმა უნდა. წლების წინ. რა თქმა უნდა. ეგ უნდა მომხდარიყო ძალიან ესე იგი это должна быть молниеносная война, მაგრამ
ჩვენმა ბიჭებმა მაგრა იბრძოლეს. წერიცად ნახევარი. მე ამათ ხო ეძახეთ მორფინისტები და ესე ეძახე მორფინისტები და აგეს მაგ 4 დღეში დაამთავრა ამან აქ. რა თქმა უნდა. 4 დღეში. რა თქმა უნდა. ის მორფინისტებმა წერიცად ნახევარი ემომეს. ხო და თუ რამდენიც იყო. ხო და ბოლოს რო ვერაფერი ვერ უქნეს ჩვენებს ხო გამოაცხადა შევარდაძემ რა გამოაცხადა დემილიტარიზაცია რომელიც შეეხო მარტო ქართულ მხარეს განიარაღება და იმად დაუტოვეს და ახლა რომელი ვაშკაცი დაუდგება ახლა იმას რა ქვია ჭკუად ყოფილი შეიარაღებულ კაცზე და გამოიქცე ჩვენ ლაფატკებით მოგებულებოდნენ ისე ლაფატკებით დრო გვაქვს ძალიან პრობლემატური გვაქვს აი ეს ვერ მეტევით ხოლმე ეხლა რა მინდა რომ კითხო შვილიშვილებზე მითხარი ერთი უცბად არა არ მაგის საერთოდ ხო იქნება ეგეც კაცო შემოგელო შემითავი და ეხლა რა მითხარი რასაკეთებ ამ წუთში აი ამ წუთში რასაკეთებ ამ წუთში რას ვაკეთებ ხე გეტყვით ცხონებულმა ნუგზარ ბაგრატიონმა დაიწყო წამოიწყო სპექტაკლი ნოდარ წულეისკირის ნაწარმოები არის დავით აღმაშენებლის ქვა და აღარ დაცავდა და გარდაიცვალა ნუგზარი და აი ახლა მე მინდა რომ დავამთავრო ეს აი სცენები ახლა მე რეჟისორი არა ვარ მე ვერ გადავაბავ სცენებს და გიორგი სიხარულიძეს ვთხოვე რომ მეთქი აი უკვე ყველა სცენებს უკვე რომ ჩაგაბარებ ხო მე აიღე და რომ გააერთიანო ეს ყველაფერი აი ახლა ვაკეთებ ამას შენ გინდა როდის იქნება დაახლოებით როდის არის მე იცი რაშია საქმე რაღაც სპექტაკლებია რიგში და მე მითხრა სამხატვრო ხელმძღვანელმა რომ მოდიო ამითი დავხუროთ სეზონიო და კი ბატონო თქო აუცილებლად ამასაც ვთხოვე ხო და ამ შაბათს შევეცდები რომ ვერ დავტოვებ სტადიონზე ბავშვს აუცილებლად ამასაც მაინტერესებს და ეგეც ეს 4 შაბათს იქნება ეს პარასკევს იქნება ეს პარასკევს იქნება და ეს ხვალ ეგრე გამოდის ხვალ არის არა შაბათს თუ პარასკევს ხვალ არის ხვალ მიყავს პირველად და ერთ-ერთი სპექტაკლი არის კიდე ჩამოვიდა რუსულენოვანი რეჟისორი არის ამერიკელი არის რომელიც ტრაიანოვსკი ხა მაგან იუჯინ ონილის იმის ნაწარმოების მიხედვით დადგა გრძელი დღის შემოღამება ის იქნება იქითა 4 შაბათს იქითა 4 შაბათს და თუ შეძლებ მოდი აუცილებლად ბატონებო და გალბატონებო გაითვალისწინეთ კიდე რა არაჩვეულებრივ სპექტაკლზე მეპატიჟებიდან ჩვენ კიდე თქვენ გეპატიჟებით ბატა უღრმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისთვის ძალიან საინტერესო რაღაცები მოყევი და ძალიან ბევრი სპენდელი მეყოლება დარწმუნებული ვარ ამასთან დაკავშირებით და მე მინდა დიდი მადლობა მოგახსენო შენ მადლობა დიდი მადლობა მობრძანებისთვის დიდი პატივია ჩემთვის შენი სტუმრობა და შენ აი ადამიანთან უბრალოდ სხდომა რა დედას პიცა ვარ მეტი არაფერი საინტერესოა ერთი შეუბეროთ მე და შენ არ არის პრობლემა. ბატონო, როცა გაგიხარდება, გენიალური ღვინოები მაქვს. აი, ბიო ღვინოები მაქვს. ერთი აუცილებლად გავაკეთოთ რაღაც. მაგასაც საკე შემოგეხმია. აი, გენაცვალე. შემოგეუბნე შემითავი. დიდი მადლობა, ბატონებო და ქალბატონებო. მოდმამალ ხუჩაპათამდე გემშვიდობებით და აბა იყავით მაგრად, ჯამთებლად ეს იყო ჩაპანას პაპანაკება და არ დაგტოვოთ. ეხლა ცოტა ხანში ეკა შემოგიერთებათ თავის საუკეთესო რესპონდენტით. ფოტოშორის ძალიან საინტერესო პიროვნება ბატონი გია მურღულია იქნება სტუმარი ეკა ვებხვაძის ასე რომ დარჩი ჩვენთან ვაუ